რბილი პასი ცდილობდა. ნიკაბაძე შეცვლის ლევან ჭედლიძე. ჭედლიძე პირველი ბურთის დროს, პირველი ბურთის მოგება როცა არის საჭირო, ძალიან ძლიერია. ნიკაბაძე პრინციპში ამ სტილის ფორვარდია, მაღალი. ხელა პაუზის შემდეგ თამაშობს ლევან ჭედლიძე პირველ თამაშს. ბოლოს ითამაშა 2019 წელს და ბრუნდება ის მინდორს და წარმატებას უსურვებთ და აუცილებლად ხო? მისთვის პაუზების თამაში არ არის ოღონდ. უცხო. შეასრულა იქაც ჭედლიძემ. თამაშ გარეში იყო მეგონი ჭედლიძე. თუ არა, არისო, იქ ერთი ფეხბურთელი იყო დარჩენილი, ძალიან კარგი მომენტი და თავიდანვე საგოლეპას საკეთებდა. ჯაბაჯიბა ვერ გააგრძელა, კარგად შეტევა. და მის მცდელობა რომ ჩაეწოდებინა საჯარიმში არაფერი გამოვიდა მანჯგალაძე. ჭედლიძე ისევ ბურთთან. ბენიო. არა, ერთ ჯარიმა შესანიშნავად თამაშობს ჭედლიძე. და გრძელი პასი წინ, თუმცა აქ ბურთთან რო ინკვას ხვაძე. ამჯერად დინამო თბილისს აქვს უპირატესობა ბოლო წუთებია, მაგრამ ეს დიდად არაფერს არ ნიშნავს. ბენიო მითამაშა აქ. თამაში გარემ მდგომარეობაში იყო ლევან ჭედლიძე. დინამო თბილისს ჩაბრაძე ბურთს ენიგერიებს. ჯარიმაა ეს. ისევ დინამო თბილისის ფეხბურთელები ჯერჯერობით გოლი არ გაუშია დილა და საბურთალო და ორი გუნდია ისეთი რომლებსაც გოლი არ გაუტანიათ. ეს არის სამტრედია და ქუთაისის ტორპედო. ჭედლიძე ჩაიჭრა გადაცემა. ეს პრობლემა დადგა. და სეზონი იყო დინამოში რომ ერთ ფაშათ იყავდა ზარ პერმატჩი ჰქონდა დარტყმა მშვენიერი ჰქონდა და ხო ნუ გამწოვებაზე მშვენივრად თამაშობდა იმ ფონზე რომ დიდი ხანი არ ჰქონდა მას თამაშები ჩაწოდება საჯარიმოში რომ ინკვას ხვაძე თან პირველი ნუ ეროვნული ლიგა ორიც მიმდინარეობს მოგხსენებათ პარალელურად აიქ 6 გულით გაგრა ლიდერი რომელმაც ამჯერად ჩიხურას მოუგო სარა სეკუკეიტას გადაცემა არაზუსტი იყო ეს პასი გრძელი გადაცემა წინ ბენიო და ლევან ჭედლიძე მა ამ თამაში დინამო თბილისს არ ქონია მონხილი თამაშობს თავით ჯარიმა. ბა. მეტოქეს. პატაძის ძლიერი დარტყმა და 1-0. 4 მატჩიანი პაუზის შემდეგ დინამო ბათუმი ახერხებს გამარჯვებას.